ვაიო რეზორტის ჩანაფიქრი საერთოდ მისი არსებობის შესახებ იყო 2021 წელს. მაგრამ იდეა თავიდან ეკუთვნოდა მხოლოდ ღვინის მარანს და ერთ კოტეჯს, რომელიც მაგალითად უმასპინძლებდა ოჯახის სტუმრებს. დროთა განმავლობაში აქ ამოსულმა სტუმარმა, მათმა ემოციამ, გაოცებამ, სიხარულმა, სიამოვნებამ გამოიწვია და გააჩინა ის იდეა, რომ მიგვეღო სტუმრები სხვადასხვა ქვეყნიდან, არა მხოლოდ საქართველოდან. დღესდღეობით წარმოდგენილი გვაქვს 7 კოტეჯი სხვადასხვა ზომის, გვაქვს წარმოდგენილი რესტორანი დაახლოებით 150 ადამიანზე გათვლილი, ასევე ღვინის მარანი, რომელიც თამამად შემიძლია ვთქვა, რომ უნიკალური გახლავთ და მთაში არის ნაკვეთი. დაახლოებით 5-6 სახეობის ღვინო გვაქვს, მათ შორის ადგილობრივი ცოლიკაური და ჩხავერი. ჩვენი ღვინო წარმოდგენილია მხოლოდ რეზორტში. ყოველწლიურად, სეზონურად ვეწევით მებოსტნეობას, მეხილეობას, სტუმართან გადის მაქსიმალურად ნატურალური პროდუქცია. ვინაიდან ყოველ წელს ვფიქრობთ, რომ რაღაც შევმატოთ ვაიო რეზორტს და წარმოდგენილი გვაქვს სარეკრეაციო ნაწილშიც wellness-ის მიმართულებით ღია აუზი და საუნა. შემდგომ ეტაპზე გვინდა, რომ უფრო ადაპტირებული სივრცე გახდეს, პირობითად შშმ პირებისთვისაც. სავაჭრო-სამრეწველო პალატასთან ურთიერთთანამშრომლობა დავიწყეთ წელს. ვართ ძალიან დიდი იმედებით ამ ნაწილშიც. რაც შეეხება ბენეფიტს, რასაც ის გვთავაზობს ამ ეტაპზე და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, გახლავთ მარკეტინგული მიმართულებით მხარდაჭერა, ცნობადობის გაზრდა და ვთქვათ სოციალურ მედიაში წახალისება ჩვენი ობიექტის, რომ რაც შეიძლება დიდ მასშტაბზე გავიდეთ და მეტმა ადამიანმა იცოდეს ჩვენ შესახებ.